განაგრძობთ გამოშვებას და უცხოეთში მიმდინარე მოვლენები. ისტორიული განაჩენი ეგვიპტეში ყოფილ პრეზიდენტს სასამართლომ სამუდამო პატიმრობა მიუსაჯა. 30-წლიანი მართველობის შემდეგ 84 წლის მუბარათი სიცოცხლის დისოსებს მიღმა დაასრულებს. მოსამართლის განაჩენს არაერთგვაროვანი რეაქცია მოჰყვა ქვეყანაში. ეგვიპტეში მოსახლეობის ნაწილი ზეიმობს, ნაწილი კი მუბარათის სიკვდილით დასჯას ითხოვთ. ეგვიპტური ტელევიზიების ცნობით საპატიმროში გადაყვანისთანავე პრეზიდენტმა ინფარქტი მიიღო. ვერდიქტის გამოტანას კაიროს ქუჩებში ცეკვით, ლოცვით და შეძახილებით შეხვდნენ. 2011 წელს გამართული აქციების შემდეგ ტაჰრირის მოედანი ისევ ხალხი დგაივსო. დემონსტრანტები მუბარაკის გასამართლებაზე იმობენ. განაჩენს 100%-ით ვეთანხმები, მაგრამ სასამართლოს მუბარაკის ორივე ვაჟი უნდა დაეპატიმრებინა. ისინი 10-წლიან პატიმრობას იმსახურებენ. ეგვიპტეთა ნაწილი მოსამართლის გადაწყვეტილებას აპროტესტებს. მუბარაკის მმართველობის დროს დაღუპულთა ოჯახის წევრები და ნათესავები ექს-პრეზიდენტის სიკვდილით დასჯას ითხოვენ. უკმაყოფილო დემონსტრანტებმა პოლიციის შენობასა და სამართალდამცველებს ქვები დაუშინეს. მუბარაკის პროცესი არეულობით დასრულდა. განაჩენის გამოტანის შემდეგ დარბაზში ხელჩართული ჯგუფი დაიწყო. გასული წლის საპროტესტო აქციების დროს 900-მდე ადამიანის მოკლის ბრძანების გაცემისთვის მოსამართლემ ექს-პრეზიდენტი დამნაშავედ ცნო. პროკურატურა მუბარაკს კორუფციასა და სახელმწიფო ქონების გაფლანგვაში ადანაშაულებდა, თუმცა ეს ბრალდებები ყოფილ პრეზიდენტს არ დაუმტკიცდა. ჰოსნი მუბარაკს მიესაჯა სამუდამო პატიმრობა მომიტინგეების დახოცვის გამო. უკანონო გზით თანხების აღებასთან დაკავშირებით მუბარაკი უდანაშაულოა. მუბარაკთან ერთად სამუდამო პატიმრობა შინაგან საქმეთა ყოფილ მინისტრს მიესაჯა. განაჩენის გამოტანის შემდეგ ექს-პრეზიდენტი ციხეში გადაიყვანეს. ეგვიპტური ტელევიზიების ინფორმაციით, საკანში შესვლისას მუბარაკს ინფარქტი დაემართა. ავღანეთში კოალიციის ძალებმა ბრიტანელი და ავღანელი მძევლები გაათავისუფლეს. სპეცოპერაციის შედეგად ლიკვიდირებულია 5 გამდაცებელი. ჰუმანიტარული ორგანიზაციის 4 წევრი ტერორისტებს ქვეყნის ჩრდილოეთით 11 დღის განმავლობაში გამოქვაბულში ჰყავდა დატყვევებული. სპეცოპერაციის შემდეგ დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმა სპეციალური განცხადება გააკეთა. Is very good news. ბრიტანეთის მოქალაქე ჰელენ ჯონსი და მისი სამი კოლეგა თალიბებს ყავდათ გადაცემული. სპეცოპერაციის ჩასატარებლად სამხედრო ჯგუფს ბრძანება მივეცი. მოხარული ვარ, რომ ოპერაცია წარმატებით ჩატარდა. არცერთი ჩვენი ჯარისკაცი არ დაშავებულა. ყოფილი მძევლები თავს კარგად გრძნობენ და ისინი ქაბულში, ბრიტანეთის საელჩოში იმყოფებიან. გაერთიანებული ერების ორგანიზაცია სირიის სოფელ ჰულაში მოსახლეობის მასობრივი დახოცვის გამოძიებას ითხოვს. ადამიანის უფლებათა საბჭო მომხდარ სტაცობრიობის წინაშე ჩადენილ დანაშაულს უწოდებს. ტრაგედიის დამამტრიცებელი ფოტოები შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტმა გამოაქვეყნა. ბაშარ ასადის წინააღმდეგ დასავლეთი მკაცრი ზომების მომხრე რუსეთი ტიტულავ რეჟიმის დაცვას ცდილობს. დამასკოში შეერთებული შტატების ელჩის ფეისბუქის სახელმწიფო დეპარტამენტისთვის მნიშვნელოვანი განცხადების მიზეზი აღმოჩნდა. რობერტ ფორდის გვერდზე სირიაში მშვიდობიანი მოსახლეობის მასობრივი დახოცვის დამამტკიცებელი სატელიტური ფოტოებია წარმოდგენილი. მასალა სახელმწიფო დეპარტამენტმა გაავრცელა. ჩვენ გამოგვადგა ელჩი ფორდის ფეისბუქის გვერდი, სადაც კარგად ჩანს, თუ როგორ იყენებს სირიის რეჟიმი იარაღს დასახლებულ პუნქტებში. პირველ რიგში ამ შეტყობინებას სირიელ ხალხს უგზავნით. უნდა გაიგონ, თუ რას აკეთებს მათი მთავრობა. ეს ფოტოები საერთაშორისო საზოგადოებამაც უნდა ნახოს. თანამგზავრიდან გადაღებულ გამოსახულებაში ახლად გათხრილი საფლავები და მძიმე სამხედრო ტექნიკა ჩანს. ბოლო ერთ კვირაში სირიაში მომხდარ შეტაკებებს 100-ზე მეტი ადამიანი ემსხვერპლა. მარტო სოფელ ჰულაში 90 მშვიდობიანი მოქალაქე, მათ შორის 30 ბავშვი დაიღუპა. სირიაში ძალადობის გახშირების მიუხედავად რუსეთი პოზიციას არცვლის. ასადის რეჟიმის წინააღმდეგ გაეროს უშიშროების საბჭოზე რეზოლუციის მისაღებად საფრანგეთის პრეზიდენტი რუსეთის ლიდერის დარწმუნებას ამაოდ შეეცადა. ვლადიმერ პუტინი ბაშარ ასადის შეცვლას მხარს არ უჭერს. ბაშარ ასადის რეჟიმი მიუღებელია ასადმა, არა ტოლერანტული აქტი ჩაიდინა. სირიის კრიზისიდან გამოსავალი ასადის შეცვლა არის. ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ კოფიანანის სამშვიდობო გეგმა წარმატებით დასრულდეს. კონტრპროდუქტიული იქნება, თუ ვიტყვით, რომ მისია ჩავარდა. სირიასთან დაკავშირებით რუსეთის პოზიციას შეერთებული შტატები აკრიტიკებს. სახელმწიფო მდივნის ჰილარი კლინტონის განცხადებით მოსკოვის პოზიცია ბაშარ ასადის რეჟიმის მხარდაჭერად აღიქმება. სერბეთის ახლად არჩეული პრეზიდენტის რებრენიცას გენოციდს უარყოფს. ტომისლავ ნიკოლიჩის განცხადებით 1995 წელს ბოსნიაში ეთნოწმენდა არ მომხდარა. გაეროს მონაცემებით რებრენიცაში 8000-ზე მეტი მუსლიმანი მოკლეს. მშვიდობიანი მოსახლეობის მასობრივი დახოცვის ბრალდებით ჰააგის სამხედრო ტრიბუნალს სერბი გენერალი რატკო მლადიჩი გადასცეს. სერბრენიცას ტრაგედია მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ევროპაში ყველაზე მასშტაბურ სასარგლაოდ არის მიჩნეული.
ავტობუსის მძღოლის რმირობა ჩინეთში სამთვალყურეო ვიდეო კამერამ დააფიქსირა, რომ სამგზავრო ავტობუსის მოძრაობის საქარე მინას უცნობის საგანი მოხდა. 48 წლის ვუბინი გულში დაიჭრა და სამი ნეკნი მოიდეხა. მძიმე ჭრილობის მიუხედავად მძღოლმა ავტობუსი უსაფრთხოდ გააჩერა და მგზავრები ავარიისგან გადაარჩინა. ვუბინი საავადმყოფოში გარდაიცვალა.